ამ ადამიანის გეგმები ვნახოთ როგორია. პენტაკლების, იცით რა არის, ადამიანი იმას ფიქრობს, რომ მე ჯერჯერობით ისევ ის ნაბიჯები მექნება, როგორც აქამდე მქონდა და რაღაც დიდ სიახლეს ვერ გპირდები, რადგან რაღაც ჩემი საქმეები მაქვს, ჩემი გამომდინარე აი იმ სამსახურიდან ისეთი სიტუაციები მაქვს, რომ მე ხშირად ვერ მოვახერხებ შენთან შეხვედრას და კიდევ უფრო დიდ აქტიურობას მე ვერ მოვახერხებ. და ეხლა ჩვენ გეგმებზე შევეკითხე და ადამიანი გეგმებს კი არ გვეუბნება, კი არ გვპასუხობს, არამედ ამბობს, რომ რა გეგმაზეა საერთოდ საუბარი, იმიტომ რომ მე ჯერ ძალიან ბევრი საქმე მაქვს, თავისუფალი დრო თითქმის არა მაქვს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ დავიკარგებით. პირიქით, ისევ მე ისევ ის ვარ შენთვის და შენ ჩემთვის ისევ ის ადამიანი ხარ, ვინც აქამდე იყავი. და ჩემთვის შენ ხარ ძალიან სტაბილური ადამიანი, ასევე მეც შენთვის ვარ ისევ ისეთი იმ ურთიერთობის ფორმატში ვრჩებით ორივე როგორც ვართ, მაგრამ ჯერჯერობით გეგმები მე არ მაქვს არანაირად შენთან. და ძალიან ცოტასთან შეიძლება ეს რეზონირდეს აი იმ კუთხით, განიხილავს ეს ადამიანი გეგმას, რომ თუ ეს ადამიანი აი საერთოდ არ აქტიურობს, ხო, აი ეს ყველას არ ეხება, ასევე ვიმეორებ, იმიტომ არ აქტიურობს, რომ თქვენ კიდევ გაკვირდებათ. თქვენი ხასიათი უნდა რომ თავიდან ბოლომდე გაიგოს როგორია, ხო არ ხართ ისეთი აი სულსწრაფი ადამიანი, იმიტომ რომ კიდევ უკან დაიხევს ეს ადამიანი, თუ თქვენ შეგნიშნათ, რომ თქვენ ძალიან გეჩქარებათ ამ ურთიერთობაში, კიდევ უფრო გაჩერდება. აი ესეთი ტიპაჟია. ამიტომ დამკვირვებლის როლში არის ადამიანი ეხლა აი ამ ეტაპზე, მეგობრებო. აი ესეთი ადამიანი მოვიდა დღეს ჩვენთან და რა თქმა უნდა, ისევ ვიმეორებ, ეს ყველასთან არ რეზონირდება. აი ასეთი პასუხი იყო დღეს.